Ra iqo Bidzina Ivanishvilis gushindeli reaktsia. Gushindeli reaktsia. Vagobt ro es dasavleti shantazhis vteloba to. Albat upro shantazhis vteloba. Seriozuli movlena, me utqod strategiulot gardamtexi, iqo tu ara es. Falstarti, man chatvala rom ragatsa daiqo mis mimart da amanas daiqo sapasxo nabujebis gadadgma tavishkvit. Autoritari da diktatori martvelobistvis aris damakhasiatebeli tavari ragatsa. Isini bolo-bolo igeremen sakutari propagandis sinamdviles. Da, se igeremen sakutar sidzlieres, ra. Da, taviant, ese vtkat sheutsvlelobas. Da es mouvida zustat Bidzina Ivanishvilis. Me absolutua darzgnebuli vari is rom is mtliana tavidan bolonde ikvebeba am tavisi zomboyashikebit, sadats kveqana saotsar simagleebs aghtsebs da qela sva vinc mas ar ukhris tavs qela ari mteri da ragatsa sasashineleba da ravz rkiani eshmaki da ase shemdeg kho. Kha am conspirațiul lui Trinis Motrobili Adamiani, ce uzlebele iar usmanarea Timașovic. Es, ha bolo, urit fiari, a is trevandel cel și rații cu axan, s-ar pare omis paralel urat, pacti aris, da ca sa cu trebuie talbat gariba și lisi, s-o da cu tebe lui Zgan Schadeba, i knebo da cagam copii, o desat, Ioani și lui bude privat, mohte boda, ce ni partener rebis, radarebze, imitom rom, misi biografia ce ha, e hmandel gadu sa ha, ne le la hoshana era tu curet, misi biografia, da hunzululia, julicobebi, da hunzululia, didia fiorebi, da hunzululia, sancție bis, guerdis avlis, scheme bis, მოფიქრები და ამ სქემებში მონაწილეობი და მილიონების მომობით. ხა, ჩვენ 2012-ში და 13-ში, როდესაც ამაზე ვლაპარაკობდით, მაშინ ბროლის ესე ვთქვათ, იმაში იყო მოქცეული ნაჭუჭში და ყველაფერს ისხლიტავდა. Მაგრამ დრო გადის და საზოგადოება ნელ-ნელა ხედავს, აი, ძველი საბჭოთა მულტფილმი რო იყო, ლურჯი მელია ხო გახსოვთ, ქართული მულტფილმი რო იყო, ბოლოში რო აღმოჩნდება, რომ ჩვეულებრივი გადაღებილი აფერისტი, არაფრის მაგნისი ლურჯის მელია, ჩვეულებრივი პოსტო გადაღებილი იყო, ხო? Აი ესე მიდის ეს პროცესი და ომმა უბრალოდ ეს ყველაფერი დააჩქარა, დააჩქარა ის რა პუტინი როდესაც 2012-ში ივანიშვილმა 13-ში გამარჯვების მერე რომ განაცხადა რომ 20-30 და ჩვენ რომ შაყიროვდით ახლა 30-მდე ან ვირი მოკდება ან ვირის პატრონი რომ გავიძახოთ და სინამდვილეში ეს როგორ ჩანს იყო ის ტრაექტორია რასაც ზომავდა მაშინ პუტინი დაბრუნდა და მაშინ ყველა ანალიტიკოსი უბრალოდ ეგრე ფიქრობდა რომ სადღაც 30-იან წლებამდე იქნებოდა პუტინის ეპოქა რუსეთში და ნუ ხა 30-ში დამთავრდებოდა 28-ში 26-ში ნუ 30-იანებში. Ამომა ყველაფერი დააჩქარა, მათ შორის დააჩქარეს პუტინის ეპოქას და ყველა იმ ოლიგარქის, იმიტომ რომ ოლიგარქია ვეღარ გადარჩება როგორც მართველობა. ეს უნდა გვესმოდეს. ივანიშვილი კი არა სულ რომ მართლა სათნო ადამიანი იყოს ივანიშვილის ნაცვლად, ის მაინც დამარცხდება და გარდაუვალია ეს მარცხი, იმიტომ რომ ეს მართვის სტილი დამყარებო პუტინიზმი შეიცავს ოლიგარქიულ მართვას. ოლიგარქებით მართვას შეიცავს მთელი რიგი პროცესების. პუტინს აქვს კერძო ჯარი, პუტინს აქვს პარალელური სახელმწიფო. პუტინს შეუძლია ყველაფრის იმიტაცია და ყველაფრის ჰიბრიდი წარმოქმნას, იმიტომ რომ ოფიციალური სახელმწიფოს გარდა მას ყველაფერი პარალელური აქვს, რომელიც ესე განაწილებული აქვს ოლიგარქების და ამ წრეს ეკუთვნის ივანიშვილი ამ მოწყობის ტვინი აქვს, ამ ესე ვთქვათ მართლობის ფორმა აქვს ესეთი და ზუსტად უკრაინაში ზუსტად იგივე მოხდება. უკრაინა ხო ეხა 2-3 წელიწადია ზელენსკის როგორც პრეზიდენტს ხო აკვირდებოდით, სუ ის იყო აი ბუქსაობა რასაც ქვია ხო ვერ შეებოდა ვერ ეს ოლიგარქები მაინც ვერ რატო იმიტომ რომ არ იყო ერი ჩამოყალიბებული ჩვენ იმისნაირი ვართ თუ იმისნაირი ვართ, ხო? Და ეხლა ამ ომის მერე ყალიბდება, რომ ჩვენ აქეთა ვართ და ეს ჩვენი არანი. შესაბამისად, უკრაინაში, მოლდოვაში, საქართველოში ეს დეოლიგარქიზაცია, დეპუტინიზაცია, პუტინის ეპოქის დასრულებასთან ერთად მოხდება. ამიტომ არის ეს უკვე წარსული ივანიშვილი, წარსული დღე არის. ის შეუძლებელია ისმო. მეორე უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენაერ ზელენსკის მთავრობა არის დემოკრატიულად არჩეული, ამაში არავინ არაფერს არ ეჭვსაც არ აყენებს და უკრაინა შეგერ საწყალი
პირველი პრეზიდენტი გარდაიცვალა გუშინ, უკვე მეოთხე პრეზიდენტია თუ მეხუთე პრეზიდენტია, აქეთ გადახრილი იყო, ისეთი იყო, ასეთი იყო, მაგრამ ეს დემოკრატიული პროცესი, ანუ ჩვენ და დემოკრატია მანახა მთავარი რაღაცა, რეზისტენტულობა, ანუ გამძლეობა ანახა დემოკრატიულად არჩეულმა სახელმწიფომ გამძლეობა ანახა ამხელა ურდოს შემოსევის წინაშე. Ამიტომ ჩვენთვის ეს უკრაინა მარტო იმ თვალსაზრისით კი არ არის მაგალითი, რომ აი რამ ხელა ამ უბედურებას უძლებს და ამ ხელა იმას. იმის მაგალითია, რომ დემოკრატია არის ზუსტად ის, რაც საბოლოო ჯამში იმარჯვებს და უძლებს. დემოკრატიას აქვს ჯანი იმისა, რომ გაუძლოს და არა ავტორიტარულად არჩე. ავტორიტარულად არა არჩეული, ან თავის დროზე ოდესღაც არჩეული ხალხი, ისინი მარტო ომს იწყებენ. მაგრამ როგორც წესი, ისინი ომს არ ამთავრებენ, იმიტომ რომ ისინი ომს აგებენ თანამედროვე სამყაროში და ესე არის და ამიტომ ივანიშვილი აი ამ გახლართული თავის ტყუილებში. Მე ეს სრული უპატივცემლობა, სრული აბსოლუტური უპატივცემლობა საკუთარი ამომრჩევლის მიმართ. ეხა გასაგები არის, ამათ არ მოუგონიათ, ხო? ჩვენც კარგად ვიცით, ეხა იგივე თავის დროზე ის რო შეიქმნა Fox News-ი, როცა შეიქმნა, იმაზე იყოს დავანებოთ აი ამ ლიბერალურ ამერიკას თავი, აქეთ არის ერთსართულიანი ამერიკა და იმათ ბომბო და იმას ველაპარაკოთ. ეხა დაახო ეს უტრირებული მაგალითი ხა ამერიკა სიტყვის თავისუფლების ნაწილს საქართველოში არც ერთ ვარიაციაში არ დარდება, მაგრამ ეს გასაგებია, რომ ამათ აირჩიეს, მაგრამ სახიფათო ზღვარს გადაცდნენ, იმიტომ რომ ერთია შენ რაღაცა message box-ი ქონდეს და ამას ესე მიზანმიმართულად მარტო შენ ამომრჩეველზე მუშაობდეს და სხვა არ გაინტერესებდეს, მithumadas ხელისუფლება ეგ მაგას არ უნდა აკეთებდე, იმიტომ რომ ხელისუფლებაში როცა ხარ ყველას ხელისუფლება ხარ, რაც რაზეც ოფიციალურად უკვე უარი გითხრა ქართულმა უცნებამ. Ამიტომ ეს ზღვარ ეხა გუშინდელი დღე რატო იყო მნიშვნელოვანი? Ai, ხო, შეიძლება ლოგიკა ეძებო, თან მიმდევრულობა ეძებო, ხო? Anu, პრაქტიკულად თვითონ გამოიყვანეს ივანიშვილი ომის ფაქტორად და გამოვიდა, რომ ჩვენ და სააკაშვილი კი არ არის ომის პარტია და არახამია კი არ არის ომის პარტია. Არ გამოვიდა, რომ ივანიშვილი არის, anu, ამედა მე თქვენ პრობლემაში გაქვთ? Anu, რამხელა წარმოდგენა აქვთ ეს ხო ღვთაების მიმართ წარმოდგენა? ეხა, შეიძლება ეგეთი რეგვენიც არ არის კობახიძე, ხო? ეხა რაღაცები ესმის, ეხა, უბრალოდ ღვთაების მიმართ წარმოდგენა ხო? ამერიკელებმა შეთხსეს კონსპირაცია, რომ ბანკს უთხრეს, რომ ეხა შენ ფული დაუგვიანე, გააწვალე, ამითი დავაშანტაჟოთ, ვაიძულოთ. ჯერ ესეთი რატო აიძულებ მაგითი? ეს ისა გამოვიდა, მივხვდით რა ღირს, ესე იგი საქართველოს რა უღირს, 500 მილიონის ბარგლებში ღივართ, მეტი არ ღივართ მის წარმოდგენაში და ის მოდის, აი კაი, კაი, იძულებულია რომ მოვიდეს პოლიტიკაში, კაი, ეგ გავიგეთ. მაგრამ რომ მოვიდა ომს რატო იწყებს? Anu, ვის წინააღმდეგ იწყებს ეს და anu, ვისთან ერთად ომობს? Ეგეც ხო გაუკვეველია. Იმიტომ რომ ისეთი ტრაექტორიით მოიყვანეს ივანიშვილი პოლიტიკაში, ისე დააბრუნეს ამ ქართული უცნობის რიტორებმა და ისეთი რაღაცა ბოლოში ჩაუდეს, რომ ომს იწყებს, აი აშკარად მე მგონი რუსეთი, კადიროვი და ივანიშვილი რაღაცა ერთ ეგ ცასახაა. უბრალოდ ჯერ ვერ გავიგეთ რომელ მხარეზე ომობს. Და შეწყობე რომ დააბრუნდეს პოლიტიკაშიო და ნუ სრულის იგი მაშინ, როდესაც ოთახიდან ოთახში გასვლა ეშინია, გასვლის ეშინია, ეხლა რა პოლიტიკაში უნდა დაბრუნდეს? და მეორე, პოლიტიკაში რომ დაბრუნდეს, რა ეს ინდულგენცია, ან არ დაგასანქცირებენ გონია, თუ უფრო ადვილად დაგაძალებენ იმას? და რა გამოვიდა? ესე იგი, რომ ყარიბაშვილს ომი არ უნდა და ივანიშვილს უნდა ომი და ყარიბაშვილი ვერ დაარწმუნა? ეხლა ამიტომ ბრუნდება ყარიბაშვილი, ივანიშვილი რომ ჩაგვიდგეს როგორც დიდი მხედართ მთავარი და გაგვიძღვეს სადღაც იმეებისკენ, რა ქვია, ცხინვალისკენ, თუ ესე თუ აფსესკენ, თუ სად გაგვიძღვება. Და საერთოდ საოცრება ის არის, რომ აი გუშინდელმა ამბავმა ერთი რამე დაგვანახა. ივანიშვილი, რომელიც რაც არ უნდა თქვა, ერთ-ერთ ლიდერად ითვლება, ხო, ამ ქვეყნის, ხო? ფაქტიურად მას ლიდერობა ესმის. ამოეფარო ქვეყანას, ამოეფარო სახელმწიფოს, ამოეფარო უკან ხალხს და ისინი გაყარო წინ და შენ დაიმალო. Არა და სინამდვილეში ხალხო ლიდერი პირიქითა, ლიდერი წინ მიუძღვის და გუშინ გითხრა, რომ ეხა მე ამოგეფარები, თქვენ ვიმანიპულირებ, რომ ჩემი ფული მივიღო? Anu, თქვენ შემიძლია გაგწიროთ წინ, გადი პაიკებივით გაგიშოთ და მე უკან მეფე ვიდგები ჩირქში. Არა და საქართველოს, საქართველოს ბრძოლა სხვანაირი იყო, ყოველთვის ისტორიულად საქართველოს მეფეები წინ მიუძღოდნენ, უკან დარჩენილი მეფე არც ერთი არ ვარგოდა. Ა, მადლობა, გიგი დავამთავრე. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა